ერთი კითხვა მაქვს. კამაროვს არ ეხება ზოგადად რა. აი, აზრები იყოფა ხოლმე რაზე რა. აი, ძველი მანქანა რო ჩამოკლავს, თუნდაც ეს. ხო. და რესტავრაციას რო აკეთებენ და ახალ მანქანას ეს ახალ ძრავს დგავენ. კი. შიგნით. შენთვის მართებულია? გათანამედროვება სხვათა შორის. ანუ სალონს თავი დაანებე, მარტო ძრავი. კი, რატო? სხვებს ვაკეთებ. აი, ზოგს მაგალითად უყვარს, რომ ქარხნული ნაწილებით შეინარჩუნოს. ხო. და ზოგი არა, რა არის, იცი? მან რამოდენიმე ვერსია არის. აი, სიტყვაზე აუქციონზე, აი, გინდათ იმის ბარი ჯექსონის აუქციონზე, რატომ არის, რომ ორიგინალ ნაწილებზე თავისი ორიგინალი ძრავით, რომელიც ისისა ბირკა რაც აქვს რა, რომ ემთხვევა საბუთს და ყველაფერს, ხო? ბევრად ძვირი ღირს, ვიდრე რესტავრირებული. კი. იმიტომ რომ ფაქტიურად კუზავს იყენებ მარტო. ხო, რომ ნუ იქ საღებავის ფერს რო უცვლი სიტყვაზე მანქანა რო ქარხნულად ყვითელი რო გამოვიდა და შენ რომ მწვანეთ რო შეღებავ რა. უკვე ის აღარ არის რაც იყო. ხო, აი ფორსაჟის ვარიანტი რა. ხო. ბევრჯერ მომისმენია რომ ბავშვებისგან უფრო რა, რომ 67 წლის ელეონორი მოვა და იმას, რა ქვია, 2018 წლის დემონს რაღაცა. ხო, ნუ. და ეგ ეგრე არ არის, ანუ მოტორი დევს თანამედროვე ბავშვებო რო კი ბატონო, ხო.